ახლა გავარკვიოთ, გავქმდება თუ არა ნარკოტესტირების არსებული ტესტი, რომლის თანახმად პოლიციელებს გონივრული ეჭვის საფუძველზე ნებისმიერი მოქალაქის ნარკოლოგიურში გადაყვანა შეუძლიათ. მირიან გორგოძე მუშაობდა ამ თემაზე. თუ ერთხელ მაინც ხარ როდესღაც დაჯარიმებული, აუცილებლად გადაგიყვანენ ნარკოლოგიურში, სადაც გაიძულებენ, რომ ჩააბარო ბიოლოგიური მასალა. გიორგი მჭედლიშვილი პოლიციელების მიერ გონივრული ეჭვის საფუძველზე ნარკოტესტირებაზე გადაყვანის პროცედურას გვიხსნის. ამბობს, რომ არსებული პრაქტიკა მანკიერია, რომლის მსხვერპლიც ბევრჯერ გახდა. უბრალოდ რა არის ცით, ამას ვერ ამტკიცებ ადამიანი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ხარ მარტო 4-5 პოლიციელის გარემოცვაში. ქუჩის ნარკოტესტირების წესის გაუქმებას არასამთავრობო სექტორი, ნარკოტიკის მომხმარებელთა საქართველოს ქსელი და ზიანის შემცირების ქსელი მოითხოვენ. ორგანიზაციების წარმომადგენლებმა შესაბამისი პეტიციით პარლამენტს, ასევე შინაგან საქმეთა და ჯანდაცვის სამინისტროებს უკვე მიმართეს. მათი განცხადებით, არსებული პრაქტიკა საბჭოურ იდეოლოგიას ეყრდნობა, რაც მიზნად ადამიანების დასჯას და არა კონტროლს ისახავს. საქართველო არის აღმოსავლეთ ევროპის და ცენტრალური აზიის 29 ქვეყნიდან ერთადერთი, სადაც მსგავსი პრაქტიკა კიდევ ძალაში არის. ინიციატივა ჯანდაცვის კომიტეტზე უკვე განიხილეს. კომიტეტის წევრები უმრავლესობიდან ნარკოტესტირების წესის ცვლილებას ემხრობიან, გაუქმებას კი არა. ფიქრობთ, რომ მთლიანად გაუქმება? ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში სასიკეთო შედეგს არ მოგვიტანს. გონივრული ეჭვის საფუძველზე ნარკოტესტირების ცვლილების აუცილებლობაზე საუბრობს ახალი პოლიტიკური ცენტრის წევრი გოგა ხაჩიძე, რომელსაც საკანონმდებლო წინადადება ამ საკითხზე პარლამენტში უკვე შეტანილი აქვს. დეპუტატი ხელისუფლებას ევროკომისიის რეკომენდაციების გათვალისწინებას ურჩევს. პირდაპირ, ასე ვთქვათ, მითითება, პირდაპირ რეკომენდაცია, რომ სასამართლო იყოს ჩართული აი ამ პროცესში და ამას თვალისწინებს ზუსტად ჩვენი კანონპროექტი. ნარკოტესტირების წესის ცვლილებაზე მუშაობა დაწყებულია. ამას შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე შალვა ხუციშვილი ადასტურებს, რომლის განმარტებით მომზადდება ინსტრუქცია, რომელიც იმ კრიტერიუმებს განსაზღვრავს, რა შემთხვევაში უნდა მოხდეს ადამიანის ნარკოლოგიურში გადაყვანა. დღეისთვის ყოველ მესამე ადამიანი, რომელიც გადაყვანილი არის ნარკოტესტირებაზე ბოლო ორი წლის სტატისტიკით, არის დადებითი პასუხით. შესაბამისად, ეს მექანიზმი მუშაობს, თუმცა გარკვეულ დახვეწას საჭიროებს. პეტიციაში, რომლითაც არასამთავრობოებმა სხვადასხვა უწყებებს მიმართეს, აღნიშნულია, რომ 2013-14 წლებში ნარკოლოგიურ ტესტირებაზე წარდგენილ პირთა მხოლოდ 30% დაუდგინდა ნარკოტიკების მოხმარების ფაქტი. დანარჩენ შემთხვევაში პოლიციელების გონივრული ეჭვი არ გამართლდა.